ვარ ანდრია ფუტკარიძე 8 წელი. ვსწავლობ მეათე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ფეხბურთი და ხატვა. უფრო მიყვარს ფეხბურთის თამაში. უკვე 2 წელია ვთამაშობ ვესტ ჯორჯიაში. მე ვარ ცენტრალური ნახევარმცველი. ადრე ვთამაშობდი მარცხნივ შეტევაში. მოედანზე ჩემი მთავარი მოვალეობაა პასების განაწილება. გოლების გატანა მიყვარს და ბევრი გოლიც გამაგა. ჩემს კარიერაში გატანილი მაქვს 205 გოლი. ჩემი საუკეთესო საფეხბურთო თვისებაა მატაობა. გამოსასწორებელი მაქვს კარიდან კარში დარტყმა. ვესტ ჯორჯიაში ჩემი მწვრთნელია გიორგი მასწავლებელი. ის არის მხიარული და ძალიან მყვარს ბავშვები და ფეხბურთი. მე რო გავიზრდები გიორგი მასწავლებელზე კარგად ვითამაშებ ფეხბურთს. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია მიქა ოტაძე. საყვარელი გუნდია საქართველოს ნაკრები. ნაკრებში მინდა ვითამაშო 12 ნომრით. სახლში მაქვს ორი ფორმა, ერთი ვესტ ჯორჯიის და ერთი დინამოს. ადრე დავდიოდი დინამოში და მერე გამოვედი და შევედი ვესტ ჯორჯიაში. ასევე ძალიან მიყვარს ხატვა. ჩემი საყვარელი ფერია ლურჯი. არ მიყვარს წითელი, იმიტომ რომ სისხლის ფერია. ჩემ ნახატებს ვაგროვებ და უკვე შევაგროვე 23 ნახატი. ჩემი ნახატები არ გამიჩუქებია და არც გამიყიდია, მაგრამ მე მიყვარს რომ ჩუქნიან საჩუქრებს. ჩემი ოცნების საჩუქარია კულტიანი მატარებელი. ნახატების გამოფენა ჯერ არ გამიკეთებია, მაგრამ აწი მინდა გავაკეთო ბათუმში. ყველაზე კარგად ხატავ ადამიანებს და სახლებს. ყველაზე რთულია მთების ხატვა. ყველაზე ხშირად ვხატავ ფანქრებს. ჩემ ნახატებს რომ მოვინდომო გავყიდი 100 ლარში. ძალიან მიყვარს ჩემი სკოლა, იმიტომ რომ კარგი მასწავლებელი მყავს და კარგი კლასელები. ჩემ კლასში ყველაზე მხიარულია გეგა ფუტკარი. ყველაზე ჭკვიანია დემე გოგიძე. ყველაზე ცელქია ალე მალაყმაძე. ყველაზე მშვიდია ლაზარე ლუმანაძე. მე ვარ ყველაზე სიმპათიური და მეგობრული. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. რომ გავიზრდები, მინდა გამოვიდე ფეხბურთში. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი პილოტი. სამაგზავროდ სიამოვნებით წავიდოდი გერმანიაში. სახლში ვცხოვრობთ მე, დედა, მამა, ჩემი და და ბებია. კიდევ მინდა მყავდეს ერთი ძმა. ჩემი და არის 5 წლის და ჰქვია ელენე. ელენე არის ცელქი და მტირალი და ძალიან ლამაზი. მამიკო არის ვაჟკაცი, სიმპათიური და ძლიერი. დედიკო არის ლამაზი, პრანჭა და მხიარული. ბებო არის ძალიან საყვარელი და თბილი. ძალიან მიყვარს კითხვა და ჩემი საყვარელი წიგნია იგავები. საყვარელი მურცმუნია ტომი და ჯერი. სასაცნური ჯოხი რომ მქონდეს გავხდებოდი მილიონერი. პირველ რიგში დავეხმარებოდი გაჭირვებულებს. ჩემთვის ვიყიდი ლურჯი ფერის მოტოციკლეტს. წინა მონაწილემ დამიტოვა ასეთი შეკითხვა. რომელი სუპერძალა მინდა რომ მქონდეს? მე მინდა მქონდეს ჩქარის სირარულის სუპერძალა. შემდეგ მონაწილეს უტოვებ ასეთ შეკითხვას. რამდენი წლის იქნება ცოლს რომ მოიყვანს? მე მაგალითად ვიქნები 20 წლის. ჩემ ცოლს ვარქვი მელენეს. ბედნიერება არის სურვილების აღდგენა და კარგი ოჯახი რომ მყავს. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.